მათემ სხელოვნების უნივერსიტეტში უცხოელ ხელოვანთა მასტერკლასები გრძელდება სასწავლებლის სტუდენტებს დღეს საკუთარი პროფესიული უნარჩვევები დიდი ბრიტანეთის ხელოვნებათმცოდნემ ბრენდონ ჯექსონმა გაუზიარა. მან ახალგაზრდებს ვორკშოპი ვიზუალური დოკუმენტაციის მეთოდებისა და პრაქტიკის შესახებ ჩაუტარა გუშინკი. ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტებს საჯარო ლექცია კულტურისა და სოლიდარობის შესახებ პოლონელმა ქშიშტოფ ჩიჟევსკიმ წაუკითხა. პროგრამას ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ხელშეწყობით ახორციელებს. ჩამოსულ არის დელეგაცია პოლონეთიდან, რომელიც წარმოადგენს საერთაშორისო ფონდს და აღმოსავლეთ თანამშრომლობის კულტურის პროგრამის კონგრესის თავმჯდომარე არის აქიმყოფება, რომელიც გუშინ ჩაატარა ლექცია კულტურა და სოლიდარობა. დღეს ბრიტანეთიდან ბრენდონ ჯექსონი ჩაატარებს ვორკშოპს ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებას თანამედროვე ხელოვნებაში. ეს დაეხმარება ალბათ სტუდენტებს ახალი ინფორმაციის მისაღებად, სწავლის გასაღრმავებლად. Thank you.